ფანტასტიურ რაღაცებს ვაწყდები ხოლმე რა. იცით რებს ვაწყდები? დაბერდნენ ეკლესიაში ადამიანები. და როცა ეტყვი, რომ ღვთის ნება უნდა აღასრულო და არავინ განიკითხო და არა საკუთარი სიმართლით, არამედ ღვთის ნებით უნდა ცხოვრობდე, არა ერთ და ორ, ძალიან ბევრ ადამიანს აქვს და ეს ვინც გამბედავია, შემომიტევს ხოლმე და ვინც ნაკლებად გამბედავია, გულში იმარხავს, იმიტომ რომ ისევ ისე აგრძელებს. და შემომიტევს ხოლმე, როგორ ახლა მე ხო ობიექტურად ვაფასებ სიმართლეს, სად არის სიმართლე, სად არის უსამართლობა. ობიექტურად ვაფასებ. და ვიღაცას ეშინია ხმას არ იღებს, მე ყველას ცხრილში ვახლის სიმართლეს. და აი ესე როცა გეუნებიან, სადღაც რჩება ადგილი ქრისტესთვის? როდესაც ადამიანს არ ესმის ქრისტიანობის არსი და ეს მასიური პრობლემა არის, გესმით? მასიური პრობლემა. არ გელაპარაკებით ჰაერიდან, არ მარტო წიგნებიდან. ამას გელაპარაკებით სამოძღვრებო პრაქტიკიდან, რომელიც ხედავთ, რომ მე მწირი მაქვს, იმიტომ რომ ჩვენ სამრევლოში რეალისტები, ხო, როგორც მღვდელი მოძღვარი ამ შემთხვევაში და გესმით რა ვიწრო არეალში რამხელა საშინელი გამოცდილება მიგროვდება. როგორები ვართ ჩვენ ადამიანები?